ახალი წლის დადგომამდე დარჩენილ საათებს წყალტუბოს მაჟორიტარი დეპუტატის აკაკი ბობოხიძის ძმა ლევან ბობოხიძე ქუთაისის საოლქო პროკურატურაში გაატარებს ის დაკითხვაზე დაიბარეს. რა კითხვები აქვს გამოძიებას ლევან ბობოხიძესთან ამ დრომდე უცნობია. სავარაუდოდ მასთან გამოძიებას წინასაარჩევნოდ ხონში მომხდარ ინციდენტებზე ექნება შეკითხვები. ბობოხიძე ამ ეტაპზე ნაციონალური მოძრაობის ხონის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეა. იგი დაკითხვაზე დღესვე უნდა გამოცხადდეს. იმერეთის გუბერნატორი ბობოხიძის საქმესთან დაკავშირებით დღეს განცხადებას გააკეთებს.